პრობლემები ცავს ქვეყანაში მაინც ნომერ პირველ პრობლემად ეკონომიკა რჩება. ეს არის გადაცემა თემა და ალბათ უკვე მიხვდით რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა ეს იქნება ეკონომიკა. სწორედ აი ეკონომიკაზე სასაუბროთ თუ რა ხდება დღეს და რა იქნება ხვალ. ჩემი სტუმარი არის ეკონომისტი რამაზ გერლიანი. მადლობა რამაზ, იმისთვის რომ ხარ ჩვენი სტუმარი. აი სამწუხაროდ ხო რამდენჯერ ხარ უკვე ჩვენი სტუმარი და სულ პრობლემებზე გვიწევს საუბარი. მოკლედ პირდაპირ თემაზე რომ გადავიდეთ, რა ხდება დღეს ეკონომიკაში? ინფლაცია უკვე 12.5%-ია, რაც ფაქტიურად ისედაც ამბობს თავის ადგილს, მაგრამ აი მაინც რომ აუხსნა ჩვენს მაყურებელს, ვინ არის ამ ინფლაციაზე პასუხისმგებელი და აი ეს ინფლაცია რა პროდუქტებზე, რა საგნებზე ახდენს ფასების ზრდის გავლენას? რა საკვირველია, ინფლაციურ პროცესზე მე პასუხისმგებლობიდან დავიწყებ. უპირველეს ყოვლისა არის გასაკვირი ეროვნული ბანკი, მაგრამ ჩვენ უკვე იმდენი ხანია ინფლაციის მაღალი მაჩვენებელი გვაქვს, ორნიშნა, რომ უკვე მასთან უნდა გაიზიაროს პასუხისმგებლობა ეკონომიკურმა გუნდმა თავრობის. ანუ აქ უკვე მხოლოდ ეროვნული ბანკი რასაკვირველია ვერ გაართმევს თავს, თუმცა ლომის წვლილი პასუხისმგებლობისა რასაკვირველია მოდის ეროვნულ ბანკზე. ძირითადად ინფლაციის მიზეზი არის სწორედ ფულის მასასა და საქონელსა და მომსახურებას შორის დარღვევა ეს ბალანსის. ბევრჯერ ახსენებენ რომ ეს საერთაშორისო ბაზრები, საერთაშორისო ზაგულა გავლენა და ასე შემდეგ, თუმცა ეს რეალურ სურათს ნამდვილად არასახავს. შესაძლოა 12.5%-დან ან 13%-იან ინფლაციიდან რაღაც 3-4% კონდეს ამ საერთაშორისო ნაწილში ინფლაციურ პროცესებს გადმოდების სახით, ასე ვთქვათ, ადგილი, მაგრამ დანარჩენი პროცენტი რა ზემოთის ხომ და დაისვას ეს ლოგიკური კუთხე. დანარჩენი მოდის სწორედ არასწორი მონეტარული პოლიტიკის გამო, რასაც ეროვნული ბანკი ატარებს, ეს არის ფულის მასის ზრდა, ჭარბი, ასე ვთქვათ, ფულის მასა სწორედ შვება საბოლოო დამას. და ვერ ამერიტყვის რომ ესე არ არის, იმით რომ 2 მილიარდი თავი გაზრდილი ფულის მასა ბოლო, ასე ვთქვათ, პერიოდის მანძილზე, შესაბამისად მას გამოაქვს თავისი შედეგი. ეს ფულის მასა იზრდება იმ დროს, როდესაც პირიქით ეკონომიკა მცირდება და ეს კიდევ უფრო ცუდ მდგომარეობაში აყენებს ქართულ ეკონომიკას. რატომ იზრდება? ეს ახლა თქვენ ლაპარაკობთ ხო ეკონომისტები ამას ამბობთ. აი დავიჯერე რომ არ იცის იმ ადამიანებმა, რომლებიც ამ ფულის მასას ზრდიან. რატომ შეგნებულად ხომ არ კეთდება ეს ყველა? ფიქრობ რომ საკმაოდ კარგად ესმით მათ ეს, მაგრამ მუდმივად ფუთავენ სხვა მიზეზებით და ზოგჯერ მათი შავი შეფუთვაც არ ჭირდებათ. რიგი ესე ვთქვათ ეკონომისტების და რიგი ესე ვთქვათ ექსპერტების ჯგუფები მათ შორის აქცენტებს ისე აკეთებენ რომ ზუსტად სამაგი მაგათი ესე ვთქვათ პოზიციების დასაცავად შესაძლოა თო სულ არ აქვს გააზრებული, მაგრამ რაღაცა გაიგონეს რომ თურმე საგარეო ფაქტორი ყოფილა, იქაც გაიზარდა ფასები და ამიტომ ესე ვთქვათ გადმოვიდა და ჩვენთანაც გაი. რატო იზრდება ფულის მასა? იზრდება ფულის მასა იმიტომ, რომ ეროვნული ბანკი თავის მუნდირს სამწუხაროდ ვერ იცავს. რას ნიშნავს მუნდირის დაცვა? მუნდირის დაცვა ნიშნავს ამ შემთხვევაში იმას, რომ რაც გევალება, იმ პოლიტიკას უნდა მიყვე და არ უნდა გადახვიდე პოლიტიკურ ესე ვთქვათ ნაწილში. როდესაც ჩვენ ხაზინის ვალდებულები გაგვაჩნია და ამას მუდმივად ესე ვთქვათ ამ თამაშში მიყვება თავრობას ეროვნული ბანკი, რასაკვირა ფულის მასის და უწევს. მეორე არასწორი პოლიტიკა გამოიხატება იმაში, რომ რეფინანსირების განაკვეთს ზდიდნენ მუდმივად. ბოლო პერიოდის განმავლობაში სულ გავზარდეთ ეს ფინანსირების განაკვეთი. შედეგად რა მივიღეთ? მივიღეთ თითოეულ ესე ვთქვათ მოქალაქის ოჯახის დონეზე და შესაძლებელი კრედიტორის უკან 5-6 ადამიანი იდგეს, იმიტომ რომ საქართველოში ეს ხდება, ხო? ვიღაცამ კრედიტი გამოუტანა ვიღაცას და ლოგიკურად ტვირთი იმასაც ნაწილდება. შესაბამისად, იქ თუ 200.000 კრედიტორი ფიქსირდება, ეს მარტო 200.000 ადამიანს ანიშნავს, ის ნიშნავს 200.000 და 300.000 ოჯახს. შესაძლოა შენ რეფინანსირების განაკვეთი გაზარდე, ლოგიკურად ყოველთვიური გადასახდელი კრედიტებზე გაზარდათ მოქალაქეებს. და ის რაც გეგონა ერთი შეხედვით რომ ამით ინფლაციას თოკავდი, პირიქით ინფლაციას შეუწყო ხელი, იმიტომ ეს ის ხალხია, რომლებიც რაღაცას თავაზობს ბაზარს, მათ შორის იმპორტულს და ადგილობრივ საქონელს. შესაბამისად, მე თუ გადასახდელი მეძდება და წყალს ვაწვდი ბაზარს, ამ წყალზე მომატებ ფას. და ეს ფას დამატება არის საბოლოო ჯამში ინფლაცია და ეს სამწუხაროდ ვერ გაითვალისწინეს, გაითვალისწინეს და ვერ გაითავისეს და ლიქ შემთხვევაში უარყოფენ კიდეც, მაგრამ ბოლო პერიოდში მე რასაც ვაკვირდები, ალბათ უკვე უფრო ჩაუღრმავდნენ, უფრო მიხვდნენ, თუ რეფინანსირების განაკვეთი იყო წამალი, მაშინ გაეგრძელებინათ სექტემბრის მერე რა შეიცვალა ინფლაციასთან მიმართებაში. იქ 12.5 ჩაწერ თუ 13%-ს ჩაწერ, არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ აღქმადობის თვალსაზრისით 28-30% გვაქვს ჩვენ. იმიტომ რომ მუსიკალური საკრავის ის არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში არც მე და არც ბევრს, ასე ვთქვათ, ღირებულება. არც ოქროს ბეჭედის ღირებულება არ მაინტერესებს. აქ იქ რაღაც табахის ფურცელის არც CD დისკის მაინტერესებს, როდესაც შემოსავლები შემიძლია ძირითად პირველად საქონელზე მომსახურებაში როგორ შეიცვალა ფასები და ძირითად საქონელზე ძირითად ესე ვთქვათ ნაწილს ჩვენი საოჯახო ბიუჯეტიდან რაც იკავებს, სწორედ იმათზე 30%-იანი ზრდა გვაქვს და არა ესე ვთქვათ 12.5 და წარმოიდგინეს ეს ახლა ამ ხელას სიმძიმეს ნიშნავს, ის ნიშნავს იმას რომ თუ 400 ლარი გქონდა
პრაქტიკულად შენს ჩება გაცილებით უფრო ზოგად ნაკლები თანხა, პრაქტიკულად ეს 400 ლარი ჩამოვიდა 280 ლარამდე, 400 ლარად პრაქტიკულად იყიდი იმდენს, რამდენსაც მანამდე ყიდულობდი 280 ლარად. და ეს არ არის თითიდან გამოწოვული, იგივე დავიწყოთ ზეთის ფასიდან დაწყებული კომუნალურებით დამთავრებული და ასე შემდეგ, ყველა ფერზე არის ეს პრაქტიკულად გამოწოვული. ეს ახლა კიდე ვიზრდება კომუნალურები და ფაქტიურად ესეც გამოიწვევს ისე შემთხვევაში ზრდას. თავისთავად ჩვენ ამას როგორც წესი აი წეგან რეფინანსირების განაკვეთზე საუბრობდი და შესაძლოა საზოგადოებას აინტერესებდეს ეს ნაწილი და მე გადავალ უკვე კარგად მიებნევა. ხო, და ის უბრალოდ საზოგადოებისთვის გასაგებენაზე რო აი ამის ახსნა მინდა, შესაძლოა ერთი შეხედვით ეხა ჩემ საუბარს მოყვეს მე სადღაც დამატებით კონტრ საუბარი და თქვა რომ იცით რა ფასები რო იზრდება მე მოთხოვნა უნდა და შემცირდეს. არ ხდება ესე. პირველად საქონელსა და მომსახურებაზე საქონელი ესე ვთქვათ ღირებული ზდის შემთხვევაში მოთხოვნა ვერ მცირდება. მცირდება კი ბატონო სხვა ტიპის საქონელზე, მაგრამ ამაზე ვერ მცირდება, იმიტომ რომ მე 400 ლარი მაქვს. პირველი 200-300 ესე ვთქვათ ლარი აქედან აუცილებლად პროდუქტებს უნდა მომახმარო, იმიტომ ეს უფრო აუცილებელია. მანამდე თუ მხოლოდ ხარჯავდი ესე ვთქვათ 200 ლარს პროდუქტებზე და დანარჩენი 200 მჭობდება სხვა დანარჩენისთვის, დღეს პრაქტიკულად 400-ის ამ პროდუქტებზე ხარჯავ და სხვა დანარჩენისთვის ამჩება და ამიტომ იმ სხვა დანარჩენზე მოთხოვნა მცირდება. მაგრამ ამ ზე შაქარზე ზეთზე რაც პირველადი მოხმარებს არის ვერ მცირდება, ანუ ეს ის საქონელია პირველად მოხმარებს რომელიც ფასების და სიტანს. და ამიტომ ამბობ ამ ლოგიკას როცა ვავრცელებ მიკრო მაკრო სინთეზი ქვია ეკონომიკურად ამას, სწორედ აქედან გამომდინარეს უკვე ეს მაკრო შედეგი, რასაც უკვე ინფლაციური პროცესს ამბობ. შესაბამისად ბევრჯერ იყო მსჯელობა რომ ხო კერძო სექტორს, სამოქალაქო სექტორს, უფრო სწორად საოჯახო მეურნეობებს რა უჭერთ? თქვენ ხო არ გეზდებათ ტარიფები? ხო, კი, იყო მასეთი საუბრები. მარტივად რიგითი მოქალაქე, აი ჩვეულებრივად როზე ვქვა შეხვდები და რომ დაუწყებს საუბარს, თავისით მე ამ ლოგიკურ დასკვნამდე. შენ თუ იურიდიულ პირს, რომელიც აწარმოებს პურს, გაუზარდე გაზზე ტარიფი და ეს მისი ერთ-ერთი ესე ვქვა სამეწარმეო შესაბამისი მდგენელი არის, ლოგიკურია ის რომ პურზე დაიწყებს ის ფასის ესე ვქვა ზდას. და შესაბამისად დაუმატა ისიც რომ საწვავის გაიზრდება დისტრიბუციაც გაზზე. თავისთავად ეს ყველაფერი ჯაჭურად უკვე მიდის იქამდე, რასაც ქვია საბოლოო ჯამში ფასების ზდა. ლოგიკურია რომ არის საქონელი რომელიც იტანს ფასის ზდას და არის საქონელი რომელიც ვერ იტანს. პირობითად თუ გაზი იყო რაღაც მარკერის წარმოებაში, პირობითად ვამბობ, დაუშვათ ჩვენ არ გვაქვს მარკერის პირობითად. შესაბამისად მარკერი არ არის პირველად ეს ვქოთ საქონელი. შესაბამისად მარკერზე ვერ გაზდის მეწარმე და იმ ტვირს გაზის ტარიფის ზდისა თვითონ იჭვირთებს. მაგრამ როდესაც პურზია საუბარი და როდესაც არის ისეთ პროდუქტებზე სურსათზე საუბარი, ეს იტანს ფასს და ფლიან ტვირს ამ გაზდილი ტარიფისა უდიდეს ნაწილს 80% 80% სწორედ გადმოკვასკიზრებენ მომხმარებელს და მომხმარებლები ვინ არის? ჩვენ ვართ მომხმარებლები. რა ჩვენთვის გაგიზრდია ზოგადად პირდაპირ ტარიფი, რა ირიბა დამოგიღია ჩვენი ჯიბიდან ეს და ასე ეკონომიკაში ყველაფერი არის ერთმანეთთან კავშირში და საბოლოო ჯამში ეს შემცირებები პირველად საქონელზე მომსახურებაზე რეალურად მოთხოვნა მნიშვნელოვნად ვერ მცირდება, მაგრამ სხვა საქონელზე ხომ მცირდება. სხვა საქონელზე რომ მცირდება, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ დასაქმებულობას უმცირდება ჩემოსავლები. დაწყებული ხართ იმ ტელევიზიაში ვართ, ხო? რეკლამით დამთავრებული ყველაფერს. იმიტომ ის რომ ხედავს ტარიფის ის გამო ან რაღაცის გამო მას თვით ღირებულებაზე უკვე მეტი უჯდება, იწყებს რაღაცების შემცირებას. ანუ თავარ საწარმოს ვერ მოაკლებს, იმიტომ ახლა გამომცხოვებ პურს ვერ მოაწვის, მაგრამ რეკლამაზე შეიძლება დაფიქდეს შეამციროს. შეიძლება შეამციროს კიდე სხვა რაღაცა ხარჯი და საბოლოო ჯამში სწორედ ისეთი ეს ვქოთ სექტორები ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, რომელიც არის მომიჯნავე, მაგრამ აუცილებელი. ხო. ახლა საზოგადოებრივი ცხოვრების ნაწილი, ახლა წარმოიდგინეთ პრესა არ იყოს, ტელევიზია არ იყოს, ის კინო არ იყოს, ყველაფერი ყოს საჭიროა რა საკვირველია და სხვაგვარად არ იქნებოდა. და ამათ ეკნებათ დიდი პრობლემა. ეს საბოლოო ჯამში აისახება ეკონომიკის ზდასთან ვთქვათ მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის ეკონომიკის ზდის ნაწილი. აისახება შემოსავლებზე და შემოსავლების წრებრუნვაშია. მე თუ შემოსავლი შემცირდა, ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ვიღაც ასე ვთქვათ სურსათის გამყიდველა ნაკლები აიღო ან პირობითად ნაკლები სხვა პროდუქტი მოიხმარა. შესაბამისად იმანაც ნაკლები მიიღო და ჯაჭვრად არის კავშირში. Ну, აქ კითხვა ალბათ დაისმება, რომ ეკონომიკურ ზდაზე ხო იყვეხნის თავრობა და კი ბატონო, ეკონომიკა დუხს, მაგრამ ხალხი წუხს. კი ბატონო. ნამდვილად ესეა. ეკონომიკა დუხს, თავრობის შეხედულებით. დუღილის ეკონომიკა, ვის შეეტყო რამას? ჩვენ ძალიან ხშირად ქონა ხოლმე ამაზე საუბარი და მე მესმის, რომ ეკონომიკა დუღს ქაღალდზე, რაღაც ციფრებზე, რომელიც ჩვენთვის გაუგებარია და აი საერთოდ არ მაინტერესებს დაუშვათ ის დუღილი, თუ მე ჩემ ჯიბეს არ შეეტყო.
Расаквирвелия, эс арис имиствис, ро рагац штабетлба шейкнас, ро квалафери каргат арис. Магам реалуба панджерэбс мигма, дахул кабинетэбс мигма, каприалебули джипэбис, сквад сакмэрэс мигма арис абсолютуат схва. Амитом хелисуфлебис цармадгэнэбс хшират унда урчиот, ро халхши гавиднен, элементарулат гаикитхон, пасэбс дахедон, имгзаврон 1 2 ჯერ, тундац игиве сазугадобри транспортит да. Мере упро каргат экнебат имис ахкма, ну шесадтуа тони ганцхалэбис ар шецвал, маграм икне политикаш майнц გამოიყენონ ეს რომ ინფორმირებული იყვნენ. ეკონომიკის თუ კი რაში გამოიხატება? ის რომ შარშან 6.8% უკვე დაზუსტებული მონაცემით უარყოფით ნიშნი ჰქონდა ეკონომიკის და ანუ ამდენი შეგვიცერდა. იმასთან მიმართებაში რომ დადებითი გვაქვს, ეგ გასაკვირია? არაფერი არ არის ამაში გასაკვირი. როდესაც ერთ შემთხვევაში გაქვს ჩავარდნა, იმასთან მიმართებაში აპრილი არის მიღწევა. მეორე, რით არის ეს დაგამოწეული? ეს არის კლიანად გამოწეული სწორედ იმით, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან რაღაც ესე ვთქვათ სტიმულაციები, ისიც არასწორად თვა, სწორად რო იყოს ეს კიდე მესმის. Арасторик жит харджавт ам пулс дезе цензакуре экономикус даши айсахება, мара эс вера айсахება инклюзиуробаши. Твитело мокалакемде эс вер мидис. Да сторед ერთ-ერთი мизези, ану ყველაფერი არის, амитом абоб цвебрунуаши экономикаური თვალსაზრისით, რომ ეროვნულმა ბანკმა რომ მეტი ფული გაიღო ხაზინის დასაფინანსებლად, შესაბამისად გამოდის რომ აქედან მეტმა ფულმა მოგცა ეს ყოველ ინფლაციის შესაძლებლობა, ეროვნულმა ბანკმა მათ შორის საბანკო მმართველობის მეტი ფული გაუშვა, რეფინანსირა, ყველა ამამა მოგცა ეს ყოველ ინფლაცია და ის ეკონომიკური ზდა თუ არის, პირობითად ვამბობ, თუ არის და უშვა 7%, ინფლაცია რამდენია? Хо, а тундац эсе ყოფილიყო მოსახლეობის ეგზნოს და თავის თავზე. Майнц არ ეკნებოდა ამ დასადგენ. Расакрам შემთხვევაში რეალურ მაჩვენებელზეა, საუბარი რეალურად ამდენად გაიზარდა ეკონომიკა. Эс არ არის საკმარის კრიზისის მერე ეს მაჩვენებელი. Расакме 2-ნიშნა 12%-იანის რო არის 12%-იანის რო იყოს, მაშინაც არ იქნება საკმარის, იმიტომ ეს კონკრეტული ერთი სექტორის და ისიც სამთავრობო ხარჯების კვალობაზე. Ეს გააჩნია რასთან მიმართება შეიძლება. ეს პანდემია იყო და ყველაფერი ჩაკეტილი იყო და ნული იყო და უშუალოდ იმის მერე შეიძლება რაღაცა გაიზარდა. Тиа, тиа, ხო, ეს სწორედ ეს არის მეთოდოლოგიურის. მეორე, რასაც ხშირად ამბობენ, რომ ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი ლიდერი ევროპის და სამეზობლოს. როდესაც ამას აკეთებ ჯერ და მეთოდოლოგიური შეცდომა. ჯერ უნდა ნახო იმად გასულ წელს რამდენი ქონდა ჩავარდნა 6.8% ქონდა თუ 3. უკვე სხვა რეალობა გექნება. მეორე უნდა ნახო არა პროცენტულ მაჩვენებში, არამედ ნახო ერთ სულ მოსახლეზე რამდენად გეზდება შენ. კი. ამ შემთხვევაში და აბსოლუტურ ფულად მაჩვენებელში უნდა დახედო ამას. რასაკვირველია, გერმანიის 0.5%-იან ეკონომიკურ ზდას ვერ შეედრება ჩვენი 7%-იან ეკონომიკურ ზდა. მაგრამ ერთი შეხედვით ციფრების ჟონგლიორობას თუ დავიწყებთ და მანიპულაციას ვიტყვით, რომ აი ჩვენ ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზდა გვაქვს მთელ სივრცეში. ისინი არიან ინტენსიურის დისპიქში, ტექნოლოგიურ ბუმში, ჩვენ ვართ ექსტენსიური, აი და თოხის და ბარის პირობებში, ესეც კი არ ამიგვიწურია, მიწების მარტივი ათვისება არ დაგვიმთავრებია პირობითად. და იქ ტექნოლოგიები, ნუ ახლა ამერიკაში 100 დადის ჯონ დერის ტიპის ტრაქტორი და მოსავალს იღებს და აქ ჩვენთან გზებზე არის აკრძალვა 4-ოც ზემოთან. უნდა შეადარო ხო და მარტის დარჩენილი დაახლოებით იმ ესე ვთქვათ ეპოქაში, რასაც ილი ამბობდა თავის დროზე, რომ მე-17 საუკუნიდან არაფერი არ შეცვლილაო, ისე თოხის და ბარის ამარა დავჭიტო. ილიას ეპოქის მერე ჩვენთან სოფლის მეურნეობის მმართველობის და ეკონომიკის რიგ დარგებთან მეორე პრაქტიკულად არც არაფერი არ შეცვლილა. სწორედ ეგ არის პრობლემა და ამის შემდგომ ასეთი შედარება არის მეთოდოლოგიური შეცდომა. დიახ, შეიძლება თქვა პროცენტულად, მაგრამ იქვე უნდა დაასახელო, რომ ეს აბსოლუტურ მაჩვენებელში ნამდვილად არნიშნავს, რომ ჩვენ ან გერმანიას უსწრებთ, ან ასე ვქოთ ესპანეთს, ან იგივე ასე ვქოთ. ხო, რომ არ დაასახელოს, ჩვენ ხო ხვდებით ამას მოქალაქეები და იცი რა მაინტერესებს, ახლა თქვი რომ მთავრობა გავიდეს ქუჩაში და ნახოს თუნდაც ტრანსპორტით იმგზავროს. მაგრამ აი დაუშვათ პურს, ისიც ყიდულობს და მეც ყიდულობ, ხო? და როდესაც ეს პური გაძვირდება, ანუ მასაც ხო შეეხება ეს პურის გაძვირება. თუ იმათ უბრალოდ იმდენად დიდი ხელფასები აქვს, რომ არ ჩანს, არ ეტყობათ მაგის. სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი და ეს როგორც წესი მსჯელობაში მუდმივად იკარგება. როდესაც პირობითად გაქვს 5000 ლარი შემოსავალი, იქ პირველადი საქონლის მომსახურება 300 ლარს დაიკავებს თუ 600 ლარს, შენთვის იმდენად არ არის ახმადი, მაგრამ როდესაც სულ 600 ლარი გაქვს და იქ უკვე პროცენტულად 50-დან 70%-ამდე იზრდება ეს წილი პირველადი საქონლის მომსახურებისა. რასაკვირველია, ამ შემთხვევაში ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდები. მაგათი, ესე ვთქვათ, საოჯახო ბიუჯეტის დაახლოებით 5% მიდის სურსათზე და რიგითი მოქალაქეების ჩვენი მიდის 70%. ლოგიკურია, ეს ძალიან ცუდია. და აი ეს ახლა უბრალოდ ყველაზე კაი მაგალითი მომყავს თუ არა. არის ოჯახები, არის დიდი ნაწილი მოსახლეობისა, რომლების შემოსავლების 105-100% შეადგენს. ახლა ვიღაცა იტყვის 100-ს როგორ შეიძლება. ჩვეულებრივად შემოსავალია 600, დანარჩენი ისეს ხა და ისიც გახარჯა ამ პირველად მომხმარების იმაში და ყველა არის ვალებში. ვისაც ბანკში შეეძლო, ბანკის ვალი აქვს და ეს გადაცილებები, რასაც სტატისტიკას ხედავთ,
პრაქტიკულად ბოლო თვეებში იზრდება მუდმივად, ვისაც 30 დღეს მაგ განმავლობაში კრედიტს ვერ მომსახურა. ეს არის პრაქტიკულად წინსწრები ინდიკატორი. ეს არის პულსი და ამან პულსზე ხელი უნდა ეთოს მათ შორის ეკონომიკურ გუნდს, იმიტომ რომ ერთი თვე ვერ გადაიხადა, უკვე მეორეში უფრო მძიმდება და კიდევ უფრო მძიმდება, იმიტომ თუ 500 ლარს ადამიანი ვერ იხდის ერთი თვის განმავლობაში საკრედიტო მომსახურებას, ეს იმას ნიშნავს, რომ მას უკვე ტვირთი დაუმზირდა ჯარიმით ყველაფრით, მეორე თვეც ამათი და საბოლოო ჯამში ეს ეკონომიკას ძალიან ძიმემ მდგომარეობაში ჩააყენეს და ეს უნდა ესმოდეს. და არა მარტო ეს ზოგს აქვს დაუშვათ უცხოეთში როყავს იმახლობისგან ასესხი ზოგს აქაც ახლობდისგან და შესაბამისად თუ ვინმე შანსი ჰქონდა სესხების ამ კრიზისურ პერიოდში, ეს სესხების დონე როგორც ტრადიციული სესხი ასევე საბანკო სესხი არის მაქსიმალურ ზღვარზე და ეს ძალიან დიდ პრობლემას შექმნის. და პლუს ამას იმის ნაცვლად რომ ხელი შეეწყოს დაუმძიმეს კიდევ ეკტვირთი და ეს კიდე დამატებით პრობლემებს ქნის უკვე ამ სასესხო ნაწილთან მიმართებაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ეკონომიკას შეუქმნის პრობლემას, უკვე როდესაც სესხი გაქვთ და იმდენს ვერ ხარჯავ, შესაბამისად საქონელი და მომსახურება იმდენი ვერ საღდება, რამდენიც უნდა სხვათანაბარ პირობებში იყოს და საბოლოო ჯამში ამას ნახავთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელში. თუმცა სამთავრობო ხარჯებით ეს გარკვეულწილად კომპენსირდება, რომ გავმიჯნოთ იგივე სახელმწიფო შეხსკრულება, ამ გამოვაკლოთ ამ თვიანში და პროდუქტიდან, რასაც მივიღებთ, ძალიან კარგადაც მე უკვე ნახავთ. ახალ ბიუჯეტზე რა სიტყვა პარლამენტმა უკვე რამდენიმე მოსმენი დაამტკიცა. ახალ ბიუჯეტს რაც შეეხება, ახალი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი თითქმის 19 მილიარდია, ნუ ალბათ ესე იქნება ნამდვილად, რომ მესამე ასე ვთქვათ მოსმენა სავარაუდოდ ესე ვთქვათ. მიიღებს რასაკვირველია. დიახ, მიიღებს და იქნება გაზრდილი 19 მილიარდზე მეტი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ როგორც წესი ესენ პირველი მოსმენიდან გაიზარდა, მერე გაიზარდა ასე შემდეგ. შარშან 19.000 რაღაც ასე ვთქვათ, ანუ 20 მილიარდამდე არ იყო, ნუ 19 მილიარდზე მეტი იყო. და რეალურად ახლა რომ შევადაროთ შარშანდელი წელი და მიმდინარე წლის 18.9 მილიარდი, ოდნავაკლია 19 მილიარდი. ანუ ერთი შეხედვით ჩანს რომ თითქოს შარშანდელს ნაკლები არის ხარჯვითი ნაწილი, მაგრამ ესე არ არის. შარშან 2 მილიარდზე მეტი გავიღეთ საგარეო სესხების მომსახურების თვალსაზრისით. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს რომ გამოაკლო შიგნით და სახარჯად ბიუჯეტი დაგჭა ნაკლები. და წელს ეს საგარეო სესხების მომსახურების ნაწილი არის გაცილებით უფრო პატარა. შესაბამისად ეს გამოდის, რომ შენ წელს უფრო მეტ ფულს ხარჯავ, როდესაც ინფლაცია უფრო მაღალი გაქვს. როდესაც ესეთი ცუდი მდგომარეობა გაქვს, არ უნდა მიცე ფუფუნება თავს იმისა, რომ ბიუროკრატიული ხარჯები არ ზარდო და ეს ბიუროკრატიული ხარჯები ის ხარჯებია, რომლებიც პირდაპირ ინფლაციას უფრო ასტიმულირებს, ვიდრე სხვა მიმართულებით არსებული ხარჯები. სად გაიზარდა? ხედავთ, რომ კრიზისის დროს სამინისტრო შეუქმნით, რომელიც თავის დროზე არგუმენტირებულად გავაუქმეთ ოპტიმიზაციისთვის. ხო, ეს იყო მთავარი მიზეზი, გავაუქმეთ და მე რა თურმე აღმოჩნდა, რომ საჭირო იყო, არავის არ უთქვია ბოდიში მოქალაქეებისთვის, რომ თურმე საჭირო ყოფილიყო და ჩვენ შეგვეშალა. პირიქით, ყველაზე კრიზისის დროს ქნით ახალ უწყებას, ეხლა თურმე იმ ახალ უწყებას ჭირდება ახალი ჯიპები, ახალი კადრები, ახალი ბიუროკრატიული აპარატი და ამ მიმართულებით დაახლოებით 200-300 მილიონის მიმართვა ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის, ეს არის დანაშაული სტოლდიდის ყველა პოლიტიკის გატარება. რა საკვირველია, მე მათ შორის საჯარო სექტორში ვეთანხმები, რომ ხელფასები გაიზარდოს, მაგრამ გაიზარდოს პროპორციულად. თუ შენ ისეთ პოლიტიკას ატარებ საჯარო, ასე ვთქვათ, მიმართულებით, თუ კერძო მიმართულებით, რომ კერძოში პროპორციულად იზრდება, კი ბატონო, გაიზარდეთ მაშინ ეს ხელფასები, მაგრამ თუ კერძოში მცირდება, მაშინ რისთვის ზდიან ხელფასებს? იქაც ადამიანები არიან, იქაც ჩვენი მოქალაქეები არიან, საკვირველია ხელფასების კლების ნაწილს არ ვეთანხმები, მაგრამ კერძო რო ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ეს ხომ და გაითვალის წინ. და შესაბამისად, თუ ამის რესურსი გაგაჩნია, თუ ამის ოპტიმიზაციის, ასე ვთქვათ, რესურსზე ვარ სამბობ რაღაც, ასე ვთქვათ, თუნდაც ტვირთი შეუმსუბუქო კერძო სექტორს, თუნდაც დავალიანებები აპატიო, თუნდაც გარკვეული ესე ვთქვათ ეკონომიკური პირობები შეუქმნა უკეთესად იმოღვაწეო, ამაზე ყველაფერზე ვარ სამბობ და აქეთ ტვირთი ეს არის ძალიან ცუდი. და ახლა ბიუჯეტს რო შევხედოთ, 19 მილიარდზე მეტი არის შემოსულობების ნაწილი. მართალი ხარჯვითი 18.000 ტონა ვაკლია 19 მილიარდამდე, მაინც 19 არ თქოს ეს ხო, მაგრამ მესამე მოსმენი დარწმუნებული ვარ, ალბათ 19 დაამტკიცე, 19-ზე მეც დაამტკიცებენ. შესაბამისად, შემოსულობების ნაწილი ან მთლიანი ბიუჯეტის მოცულობა, როცა ასეთი ციფრი გაქვს და აქეთ დაახლოებით 13.5 მილიარდია, დაახლოებით ეს საპროგნოზო. Ну 13 ვთქვათ, არის ხოლმე საგადასაღადო შემოსავლები და ის შემოსავლები, რაც ეკონომიკური თვალსაზრისით არის მოზიდული. ხო ისმის კითხვა, დანარჩენი საიდან? ისევ სესხი. დიახ, ისევ სესხი და შესაბამისად ეს სესხებიც არის გაწერილი. გვესდება სესხები როგორც შიდა და ასევე გარემო მიმართულებით. და ამ დროს ბიუჯეტის პროექტში გვიწერენ, რომ თურმე მომავალ წელს მოახერხებენ იმას, რომ მონეტარულ ზღვრებში ჩასვამენ შესაბამისად კლიენტ შიდა პროდუქტის ვთქვათ მოცულობასთან მიმართებაში, ვალის მოცულობას. შეუძლებელია ვერ მოახერხებენ ის, რაც პროცენტი აქვთ იქ დასახელებული, თვარწები პირველ იმაზე ქონდათ 53%-ამდე ვთქვათ ჩამოიყვან. ეს არის პრაქტიკულად ამ მოცემულობაში შეუძლებელი, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ სასაც მაღალი
ალბათობაა, რომ კურსის ნაწილში არათუ კლებისკენ გვექნება ჩვენ სტაბილიზაცია, არამედ კურსიც ოდნავ კონვერტე ვალუტასთან მიმართებაში გვალვარესებისკენ წავა და ეს ტენდენცია ტრენდს რო გადავხედავ წლების მანძილზე მიდის და წელსაც გაგრძელდება, მომავალ წელსაც გაგრძელდება. თუ კურსი იცვლება, შენ ავტომატურ რეჟიმში ვალი რომ წადაამატო, გეზდება უკვე უცხოური ვალების მომსახურების ლარში გამოხატული ესე ვთქვათ ფინანსური რესურსი. შესაბამისად, რასაკვირველია ამ ფონზე მე ეს ალბათ იმისთვისაა, რომ რაღაცა ტიპის კაიფონი შექმნან, ქაღალდზე დაწერილი თუ არა, რეალობას აბსოლუტურად მოკრებული არის ამ შემთხვევაში იმას, რასაც მე ვხედავ. საგადასახო ნაწილში, როდესაც ხედავ, რომ მასე, საგადასახო მასის ზდის შედეგად, შენ გაქვს ეს შესაძლებლობა, რომ გეზდება ეს საშემოსავლო ნაწილი გადასახადებიდან, მაშინ იფიქრე იმაზეც, რომ თუ ამის შესაძლებლობა არის, იქნებდა ოპტიმიზაცია მოახდინო გადასახადებისას, იქნებდა სადღაც ეს ცოტა ჩამოწიო, რომ კიდევ უფრო გაგეზდება ამ შემთხვევაში მასა, ბიუჯეტს აშკარად ესე ვთქვათ, კლება არა აქვს ამ ნაწილში, შარშანდელთან ესე ვთქვათ შედარებით, მიმდინარეობასთან შედარებით, და ამიტომაც ეს პოლიტიკაც შესაძლებელი იყო გაეტარებინათ, მაგრამ სამწუხაროდ ესე გლობალურად არ უყურებენ, მაკროეკონომიკური პოლიტიკის თვალსაზრისი კარგი სპეციალისტებიც ყავთ, როგორც ესე ვთქვათ ფინანსთა სამინისტროს, ასევე ვთქვათ ეროვნულ ბანკსაც, სპეციალისტები გულისხმობენ, რომლებმაც მრავალი თავრობა გამოიცვალეს და ალბათ კიდევ მრავალ თავრობას გამოიცვენენ, თუ ნამდვილად სპეციალისტები არიან. მაგრამ აქ არის მენეჯმენტთან მიმართებაში საქმე. მენეჯმენტი უნდა იყოს ამ შემთხვევაში უფრო ძლიერი, თუ წინა მენეჯმენტის ან იმის წინა, ან ოდესმე თუ კარგს რაღაცას გაკეთებდა სამინისტრო, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი იმას რესურსი აქვს, პიროვნული რესურსი. იმას ვერ ვიტყვით, რომ აქ რესურსი არ არსებობს. ნება არ არსებობს ახლა? პოლიტიკური ნება, ქვია ამას, პოლიტიკური ნება და განსაზღვრული, ესე ვთქვათ, ალგორითმი, როგორ შეიძლება იყოს ეკონომიკური პოლიტიკა გატარებული. წერტილოვნად ხან ერთ წერტილს, ესე ვთქვათ, მოედებიან, ხან მეორე წერტილს და მას ეს აბსოლუტურად არ უფიქრიათ. ანუ ჯერ უნდა განისაზღვროს თავარი, ესე ვთქვათ, ორიენტირი ეკონომიკურ პოლიტიკაში რა გინდა და თუ ამას ვერ განსაზღვრავ, ლოგიკურად ყველა, ესე ვთქვათ, შენს მიერ გამოგონილი ეს გარკვეული პოლიტიკები იქნება მცდარი. მცდარი პოლიტიკების კარგი, ესე ვთქვათ, პრეზენტაცია და მაგალითი არის სასოფლო-სამეურნეო მიმართულებით გაღებული ესე გარკვეული დახმარებები, მოხდის ვაუჩერებიდან დაწყებული სასოფლო-სამეურნეო იარაღების შეძენით დაფინანსება. მილიონობით კმაყოფილებაც იზრდება მოსახლეობა. მილიონობით, ესე ვთქვათ, ასეულობით მილიონი ლარი გადავყარეთ, ესე ვთქვათ, უძირო ორმოში. ასევე პროგრამები, როგორიც არის იგივე აწარმოა საქართველოსში, ფონდი, რომელიც უკვე თავად აღიარებს. წლების განმავლობაში ვეუბნებოდით, რომ ეს ფონდი არ არის ეფექტიანი. კი ბატონო, და ეხლა რეფორმას აპირებენ ამ ფონდის. გამიგე რეფორმას ვაპირებ. დაუშვათ, თუ რეფორმა ნამდვილად საჭიროა, მაგრამ მისი შელამაზება, შებათქაფშება კი არ არის თავარი. არამედ ამ ფონდს რა ფუნქცია აკისრიეს, უნდა განსაზღვრო და ისევ თუ აპირებ ხალხის ხარჯზე ამ ფონდის შენახვას წამგებიან, ესე ვქოთ, მიმართულებებით, ეს ამიუღებელი იქნება. ისედაც წირი ბიუჯეტიდან არ ამგონია ჩვენ მილიარდები გქონდეს სახელმწიფო საწარმოების და ამ დაგვარი, ესე ვქოთ, სტრუქტურების დასაფინანსებლად. ჩვენ სახელმწიფო საწარმოები, მათ შორის ისინი, რომლებიც ამ ფონდში რიცხებიან, მილიარდი გვიჭდება დაახლოებით ყოველწლიურად. ამ ჩვენი, ესე ვთქვათ, გაჭიროების ჯამს. ეს მილიარდი ნიშნავს ბევრი ბავშვის სიცოცხლის გადარჩენას, ბევრი, ესე ვთქვათ, სტუდენტის დაფინანსებას, ბევრი სპორტული ნიჭის და სხვა ნიჭის ადამიანის გამოვლენას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ თუ პრიორიტეტები არ გაგვაჩნია, რომ მაინც და მაინც წამგებიან, ესე ვთქვათ, დარგები უნდა პრიორიტეტები ნამდვილად, მე მგონი, არ გაგვაჩნია. ხო, ნუ ეს აშკარად ჩანს ახლა ეს. მათ რო არ გააჩნია საგანელიძის ხელფასი იმდენად დიდი იყო იმ ფონდში, რომ მართლა ძალიან ბევრი კითხვა იბადება იმის გამო, ახლა ეს ფონდი რატომ გადადის სახელმწიფოს დაქვემდებარებაში? იცვლის სახელს ფაქტიურად, მაგრამ ფუნქცია რა ექნება მას, ჯერჯერობით ეს ასეთი ღიად ცნობილი არ არის. პრაქტიკულად ახლა გამოდის, რომ შესაკრებთა გადანაცვლება ხდება და ამით შედეგი არ შეიცვლება. იმით, რომ ფონდს სხვა სახელი ერქმევა, იმით, რომ დაფინანსების არხს, ესე ვთქვათ, წარმოიდგინეთ, რომ მანამდე პირდაპირ გრაფინიდან ვასხამდით ამ ჭიქაში წყალს. ეხლა მოდით დავიწყოთ, რომ ჯერ ამ ჭიქაში ჩავასხათ და მე რაკიდან გადავუსხათ ფონდი? ანუ შევცვალოთ არხი, რა მნიშვნელობა აქვს პირდაპირ თუ ირიბად მაინც ხო სახელმწიფოდან ფინანსდება და ფინანსდებოდა. ამით არაფერი არ შეიძლება. შეიძლება შეიცვალოს რაღაცა უბრალოდ გამჭვირვალობის კუთხით, აი სამოქალაქო სექტორი ან ვიღაც დაინტერესებული პოლიმი, მას ექნება ვალდებულება წარმოადგინოს ანგარიში. ჩვენ მიმართეთ, თქვენ ალბათ იცით ჩვენი კვლევა, რომ სახელმწიფო აქტივების შესახებ ფონდს მიმართეთ. პასუხი 4 თვის მერე ჩვენ არ წარმოვადგენთ თქვენს მიერ დასმულ იურიდიულ ნორმის შესაბამის, ასე ვთქვათ, საჯარო უწყებას და არ გვაქვს ვალდებულება ინფორმაცია მოგცეთ. შედავლოცილო, ჩვენ რასაკვირველია, ეს შესაბამისი შაბლონი იყო, ეკონომისტები ვართ და იურიდიულ ნორმაში შეიძლება მართლა ესე იყოს და გამოგიგზავნეთ ხო წერილი, რომ მოგეწოდებინა იმ აქტივების, რომელიც ჩვენს აქტივებს წარმოადგენს, სამოქალაქო, ასე ვთქვათ, საზოგადოების აქტივებს. ინფორმაცია 4 თვე დაჭირდა, რომ ეს გეპასუხოთ უნდათ ეს?
Aravitari ezet kvat, mzaoba imisaro, icitro ak esia magram, chuen zadvarto ikneb sva formit. Ara, otkhitvis mere, otkhitve dachirdat pasukhistvis, ro etkvat ro icit amas tken an mokcent. Ну ეხლა რას დამალავს? არსებობს ჯვარედინი გადამოწევა, მეცნიერები ვარ და ნუ ისედაც ყველაფერი ვიცით, ხო? უბრალოდ მაგათგან გვაინტერესებდა, უბრალოდ დადასტურებული ინფორმაცია, ხო? დამალავა, რას დამალავს? ეხლა ფონდი ვერც ვერაფერს ვერ დამალავს, აქტივების თვალსაზრისით. ისე ბევრ რაღაცას იატაკ ქვეშეთში კი მალავენ, მაგრამ ამ ნაწილში ვერ დამალავდა, ხო? ლოგიკურია. და შესაბამისად, ეს უკვე მის სახეს აუდენს, ან რა სახისაც არის. და სწორედ ეს ნიშნავს პოლიტიკურ მიზანშეწონებას, პოლიტიკურ ესე ვთქვათ, მიკუთვნებას და ასე შემდეგ. Ფონდი ვისაფინანსებს და ვისაფინანსებდა. შესაძლოა ბევრჯერ ყოფილა ორი ესე ვთქვათ იდენტური დავუშვათ პროექტი, ერთი ჩაუჩეხიათ რაღაცის გამო, შესაძლოა ეს უკეთესიც ყოფილიყო ვიდრე სხვა პროექტი და იმ სხვა პროექტს გამარჩვია. ვიღაცის ახლობებს ესე ვთქვათ მიუღიათ რაღაც აქტივები, ვიღაცის კი ბატონო, კი ბატონო, სწორედ ამაზე არის საუბარი და როდესაც ასეთი ტიპის საქმიანობას ეწევი, შენ ვერასდროს ვერ იქნები წარმატებული ვერ იქნები, იმიტომ თავშივე უკვე შენ უსამართლობას ნერგავ კონკურენციის თვალსაზრისით. ეკონომიკური წარმატება მოაქვს აბსოლუტურად ვთქვათ კონკურენციას და სწორ პოზიციებს. ამ სწორ პოზიციებს როგორც კი არღვევ, შენ გაქვს უკვე მხოლოდ და მხოლოდ შენ პიროვნულ ასე ვთქვათ ბენეფიტზე ორიენტაცია და პიროვნული ბენეფიტი როგორც წესი არა ისახება, როდესაც ასეთ ორიგალურ ინტერესებს ეხება, არა ისახება უკვე ეკონომიკურ ზდაში. რაში გამოიხატება ერთსაც დავამატებ, ამ ფონდის ან აწარმოებს რაში გამოიხატება? ეხლა ანგარიში შეიძლება წარმოგიდგინონ ერთი შეხედვით საზოგადოებას უთხრან რომ ჩვენ ამდენი საწარმო შექმნით წილობრივად, ამდენი მუშაობს დღეს და ამდენი სამუშაო ადგილი შექმნა. Da jamura tsamusho adgilebi ekonomikashi gaizarda? Ara ar gaizarda da sorobes interesebs, ai premieris akhal iniciativeze ra sitqve rom im adamianebs, romlebset shromis unarian adamianebs sotsialuri dakhmareba rom unda sheuqdes. Chven gvaqs imdeni samushao adgili rom tuntats es shromis unariani adamianebi davasakmot da ki აბსოლუტურად მართალია, რომ უკვე იმდენად არიან ეს ახალგაზრდები და ელოდებიან სოციალურ დახმარებას, რომ ანუ დამატებითი სამუშაო არ უნდათ, მაგრამ აქაც არის ერთი ნიუანსი, როდესაც ჩვენ რაიონებში ვიყავით გასული და ვკითხე, რომ რატომ თქო, იმ ახალგაზრდა მამაკაცმა მითხრა, რომ იცი რა, ჩემს ანგარიშზე თანხა რო ჩაირიცხება, მე შემიწყდება სოციალური დახმარება. ესეც ალბათ ძალიან კარგად არის გასათვლელი და ყველაფერი დასერეგულირებელი, მაგრამ გვაქვს კი იმდენი სამუშაო ადგილი, რომ ამდენ სოციალურად დაუცველ ადამიანს მივცეთ სამსახური. დღესდღეობით ასეთი რესურსი სახელმწიფოს არ გააჩნია, თუმცა აქვე უნდა აღნიშნოს, რომ იმ სახით, რა სახითაც დღეს სიღარიბის პროგრამები, სოციალური პოლიტიკა მიმდინარეობს, ეს არ არის წარმატებული პოლიტიკა და ამ სახით არ უნდა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ დღეს ეს სოციალური პოლიტიკა ადამიანებს აპროგრამებს რეგრესისკენ. აი თქვენ რაც ბძანეთ, ხო? ოჯახს, რომელსაც აქვს 400 ლარიანი შემოსავალი პირობითად, აი რამოდენიმე სულია და შემოსავალი აქვს სოციალური დახმარების სახით. პლუს დამატებითი პაკეტები და ერთ-ერთ წევრს ან რაღაც გამოუჩნდა ისე შესაძლებლობა და ასაქნეს 300 ლარიან სამუშაოს. ლოგიკურია ვარ სიტყვიან, იმიტომ რომ რაციონალური არსება ადამიანი და ჯერ ერთ სამუშაო რამდენ ხანს გაგრძელდება, ჩვენთან ის ერთცლებად მეორე და უშრომელად, უზრუნველად ეს შემოდის. და საკმაოდ შესაძლოა ეს 300 ლარიანი სამუშაო შეა, ესა იმას არ ნიშნავს, ის აუცილებლად არ მოკიდეს, მაგრამ ცრუმონაცვლეობის, სხვაგზით, ისე ასე ჩდილოვნად ეს ხალხი მუშაობს. აჰა. პარალელად იღებს ამ სოციალურ შემწეობასაც. მაგრამ პარადოქსი იმაში მდგომარეობს, როდესაც ესე უცებ გააჟღერებ, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ სამუშაო ადგილები, ჯერ უნდა თქვა სათქმე ამ სამუშაო ადგილებს. მე განსხვავებას არ ვხედავ, თუ ისე ბიუჯეტის ხარჯზე შევქმნათ ამ სამუშაო ადგილებს და ბიუჯეტიდან გავცემ მე როგორც სოციალურ შემწეობას. გინდა სოციალური შემწეობის სახით მიმიწია იმ ადამიანისთვის, თავისუფალი მაინც არის და იგივე წავა სადღაც და მობარავს და 15-20 დარს აიღებს და კიდე სადღაც რაღაცას გააკეთებს, ოჯახს შემატებს ამ 400 დარზე და მატებით ზემოდან, ვიდრე ის მივამაგრო რაღაც 400 ლარიან სამუშაოს იმის ტოლდიც და ესეც ბიუჯეტიდან. რა მნიშვნელობა აქვს ბიუჯეტის ორივე იქნება ანალოგიური ტიპი. პირიქით, სისტემას დაამახინჯებ და უკნარების სამუშაოს შექმნი ამ შემთხვევაში. როგორ გქმი? კი ბატონო, ნამდვილად უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები, მაგრამ ეს უნდა შექმნას კერძო სექტორმა და კერძო სექტორმა რო შექმნას, ამისთვის თავრობამ უნდა შექმნას ეკონომიკური პირობები. ეკონომიკური პირობების გარეშე ეს იქნება ყველაფერი რასაკვირველი ბუტაფორია. მეორე, კერძო სექტორს უნდა შეუქმნას ის ნიადაგი, რომ სრული არ დაღაფოს და უშენ ის მცირე ბიზნესები, რომლებიც ძალიან კარგად იცით, რომ ბევრი დაიხურა უკვე. და ბევრიც უკვე დახურვის პირას არის. ბევრი საქართველოსდან გავიდა. დიახ, დიახ, სწორედ ამაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. მეორე, როდესაც ამ ტიპის განცხადებას აკეთებს პრემიერი, მას უნდა ჰქონდეს სრულყოფილი ანალიზი, შესაძლოა მას არც არი ამისთვის და მესმის არ არის ადგილი სახელმწიფოს ვთქვათ მართვა, თუ მართვა, მაგრამ აქ მართვას ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ მინიმუმ გუნდი უნდა ყავდეს, რომელმაც სრულყოფილი ანალიზი დაუდოს და მეორე მხარეც უნდა თქვა. ხო, ხო, ეკონომიკური. რამდენი ყავს სოციალური? კი, კი ბატონო, ნამდვილად ყავს უზარმაზარი რესურსი, საჭიროზე დიდი რესურსი. ჩვენ ტოლდით კი არა, ჩვენზე ხუთჯერ
დიდ უკვეყნებს რო ყავთ რაოდენობრივად და რო უჯდებათ ფინანსურად, იმაზე მეტი გვიჯდება და იმაზე მეტი ყავს რაოდენობაშიც. ამიტომ აქაც კი ვხედავთ არაეფექტიანობას, მაგრამ ეს კი ამაზე ნაკლებად მინდა ეხლა საუბარი. საუბარი იმაზე, როდესაც სამუშო ადგილებზე საუბრობთ, ორი სტატისტიკული მაჩვენებელი გვაქვს. რამდენი შრომის უნარიანი ადამიანი ყავს სიღარიბის პროგრამაში? Და რამდენი არის უმუშევართა საერთო რიცხოვნობა? შევადარებთ და მათ შორის არის დისბალანსი. ანუ გამოდის, რომ ადამიანები არიან დასაქმებული, თუ დასაქმება არის წამალი სოციალური იმისა. ადამიანები არიან დასაქმებული, მაგრამ ასევე არიან სიღარიბის პროგრამაში. ანუ დასაქმება თუ აჟღერებ ამას, ჯერ კიდევ არ ნიშნავს იმას, რომ ის იქნება თვითკმარი. სწორედ ეს არის პრობლემა, როდესაც ჩვენ მივიჩნევთ, რომ ის არის დასაქმებული, პარადოქსია, ხო? ესე იგი არ ყოფილა დასაქმებული. თუ დასაქმებულია, მაშინ როგორ ყავს? აი, დიდი ციფრები რო ავიღო, ხო? პირობითად დაუშვათ 100 რაღაც 1000 ყავს უმუშევარი, პირობითად ვამბობ და ამდროს 600000 ყავს სიღარიბე. ეს ხო გადაფარვაა და შესაბამისად ასეთი ანალიზი უნდა კეთდებოდეს. სანამ იმას ითქვი, რომ სამუშო ადგილებს შექმნი, მითმეტას ხელოვნურად თუ შექმნი, მე მახსოვს იგი წინა ხელისუფლების ის 200 ლარიანი გადამზადების თუ დროებით სამუშოები და მანიპულირება რომ მოახდინეს და სამთეში დამთავრდა და ისევ ის ხო, მაგრამ რამას აი იმ ადამიანებმა რაკნან, რომლებიც არიან დასაქმებულები, მაგრამ იმაზე უფრო ცუდ პირობებში არიან, ვიდრე დაუშვათ ადამიანები, რომლებიც სიღატაკის პროგრამაში იმყოფებიან. აი, რა ქნან ამ ადამიანებმა და ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფი მე მგონი ბევრი შემთხვევა არის, საკმაოდ ბევრი, რა საკმაოდ ყველას ვერ შევადარებ, ბევრი შემთხვევა, როდესაც სიღარიბის პროგრამაში ჩართული ადამიანები, არათუ რიგით ჩვეულებრივ ვთქვათ, საშუალო დონის ხელფასის მქონე და იმით ბევრი, ასე ვთქვათ, უფრო უკეთესი ხელფასების მქონე ადამიანებზე, მათ შორის ჩემზე უკეთესადაც არიან, მაგრამ მაინც ააქცოს. Ну, ეგ ზუსტად მეორე ის არის, რაც პრაქტიკულად არაკეთილ სინდისიერებამდე მივდივართ ჩვენს ხარჯზე. საიდან მიდის ეს? მართალია, შესაძლოა ვიღაცას 1000 ლარი აქვს, ვიღაცას 2000, ზოგ ვიღაცას 10000 აქვს და ვიხდით ამ შემოსავლოს ფიზიკური პირის იმიდან რომ შევხედე. ამ 20%-ს იმიტომ ვიხდი, რომ სხვა სიკეთეები და პრაქტიკულად გამოდის, რომ ჩემზე ნაკლებად რო უჭირს ისეთ ადამიანს კიდევ იქით ჩუქნი 20%. ხო ესე გამოდის საბოლოო, ეს კატეგორიულად მიუღებელია, იმიტომ რომ როგორც ასეთი ტიპის სოციალურ პროგრამებს აკეთებ, იქ ამის ალბათობა ყოველთვის არის, მაგრამ ჩვენთან პოლიტიკური შეხედულებების გამო, პოლიტიკური მოტივების გამო ეს არის განსაკუთრებით მაღალი, ასე ვქოთ, პროცენტი. დაახლოებით 15-20% სიღარიბის ზღვარს მყოფთა ფინანსური დახმარების მიმღებას ვქოთ ოჯახებს, პრაქტიკულად ეს არ ეკუთვნით. თუ შევხედავთ იმ კრიტერიუმებით, რაც არსებობს საქართველოში, ალბათ ყველას ეკუთვნის, ისეთ ღარიბ მდგომარეობაში ვართ, ვინც სიღარიბის იმას ვიღებთ და არ ვიღებთ, ყველას გვეკუთვნის, მაგრამ ზოგადად იმ კრიტერიუმებით, რითაც არის დაწესებული, არ ეკუთვნით, მაგრამ აქვთ. რატომ? იმიტომ რომ პოლიტიკური შეხედულების გამო არჩევნებზე ეს რესურსია და ასე შემდეგ. არ დათმობს ეს ხელისუფლება და არც ხელისუფლებებს ზოგადად ამისკენ მიდრეკილება აქვს. არ დათმობს ესე ადვილად ამ პროგრამას. შესაძლოა შებათქაშების ვარიანტი იყოს და შესაძლოა იყოს ისეთი, ასე ვქოთ, სქემით შემუშავება, რომ დასაქმების პროგრამაში სწორედ ეს ადამიანები ჩაერთვებიან, ვისაც მათთან მიმართებაში გარკვეული ხნულები აქვს, ასე ვქოთ, ამაზებენ ამას, რაღაც შეფუთავენ თუ ამაზე. ამიტომ კატეგორიულად თუ რამის კეთებას აპირებენ, ეს არ შეიძლება ბიუჯეტის ხარჯზე. თუ რაღაც პოლიტიკას შეიმუშავებენ, რომ ბიზნესში იმდენად გაამჯობესებენ მდგომარეობას, რომ ბიზნესი მოითხოვს, რომ მოდი და დავასაქმებ, კი ბატონო. Ну, შეიძლება მოიფიქრონ ისეთი, რომ შენ ბიზნესმენი თუ დაასაქმებ 5, ასე ვთქვათ, სოციალურ დაუსვევს, მე შენ მოგცემ დაუშვათ 10000 დოლარს. ეგრე მნიშვნელობა კი. ხო, საგადასახადო კუთხე. აი, ესეც უკვე ბიუჯეტიდან დაფინანსება, ანუ ბუტაფორიას ხდი. ანუ საგადასახადო შეღავათი შემთხვევაში კი ბატონო, მისაღები, ეს სწორი იქნება, მაგრამ შენ თუ პირდაპირ ისე ბიუჯეტიდან დაიწყებ ხარჯვას, ეს არ იქნება რასაკვირველია სწორი მიდგომა, ამიტომ ბევრი ნიუანსი არსებობს აქ, მაგრამ ყველაზე მთავარი ნიუანსი არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, შერჩევითობით კი არა, სოციალურად დაუცველია და ამიტომ ეს ვქოთ მოიმუშავებ. რასაკვირველია 400 ლარი აქვს შემოსავალი, 300 ლარად არ იმუშავებს. აბა ნებისმიერ სოციალურ დაუცველს შეთავაზე დღეს საქართველოში 1000 ლარიანი ხელფასი და რომელი ერთი გეტყვის ვარს? არც ერთი არ თქვის, ნუ ყველა ხდება და არავის არ უნდა მართლა 400 ლარზე დარჩეს დელი ცხოვრება, მაგრამ რასაკვირველია ჩვენი სახელფასო დონე ისეა, რომ ამათ შორის დიდი განსხვავება. მაგრამ სტაბილურობის გარანტია არ არის, თუნდაც იმ 1000 ლარიანი. კი ბატონო, მაგრამ 1000 ლარი მაინც 1000 ლარია და შესაბამისად 300 და 400 ლარზე ნამდვილად იტყვის ყველა სოციალურ დაუცველი ოჯახი ვარს, თუ მას ექნება, ასე ვქოთ, ეს 1000 ლარი. გარანტია თუ ექნება, თორე თუ ის ერთ თვეში აიღებს 1000 ლარს და შემდეგ დაკარგავს სახელფასო. დროებით სამუშაოზე არ ვამბობ, ამ შემთხვევაში სტაბილურ სამუშაოზე, ეს სტაბილური სამუშაო შეუძლია სტაბილურ ეკონომიკურ გამერომოს და ესეთ არაპროგნოზირებულ გარემოს ნამდვილად არ შეუძლია არა თუ ახალი დასაქმების ადგილები, ის დასაქმების ადგილები, რომლებიც ჰქონდა დღითი დღეს გქოთ, გვიმცირდება და თუ არ გვიმცირდება, პრაქტიკულად ხდება, ასე ვთქვათ, მათი შემოსავლების შემცირება. შემოსავლების შემცირება თუ ნომინალში არ შემცირდა, ისე თუ 100 ლარი თუ აქვს, 12%-იანი ინფლაციის შემთხვევაში სადღა ის 800 ლარი უკვე ხო, ყოველ 100 ლარს ჩამოვაკლოთ 12%-ზე, რამდენიც იქნება კი მიხვდებით? ამიტომ ეს ჩვენ 12.5 გვაქვს. 12.5 კი არა, გვაქვს რეალურად 14
15%, ესეც შებათქაშებული ციფრი არის, დარწმუნებული ვარ, მითმეტ ეს ვერც ვერავინ შეგვედავება მეცნიერულად, იმიტომ რომ როგორც წესი ნებისმიერ გათვლას აქვს, დაახლოებით 2%-იანი ცდომილება და როგორც წესი იყენებენ ყოველთვის ქვევით, ქვედა ზღვისკენ ამას და ანუ ისე კი არა, რომ პლუს მინუს იყოს, პლუს შეიძლება ჩავთვალოთ, რომ გაცილებით უფრო მეტი არის ინფლაცია, ვიდრე ზოგადად სტატისტიკამ გამოაქვეყნა ახლა ეს ინფლაციური მაჩვენებელი, მაგრამ აკმადობის თავზე კიდევ ხასს უსვამ. მოსახლეობის 70%-ზე ზეწოლის თვალსაზრისით ის არის 30%-იანი. ანუ 100 ლარი რო ქონდა, დღეს ის შეჯიბეში გადაიქცა 70 ლარად. ყველა ჩვენ თაგანი ამას გძნობდით და ვხედავთ, მიუხედავად იმისა, გვაქვს ეკონომიკური განათლება თუ არა გვაქვს. ჩვენ ვხედავთ რეალურ ცხოვრებისეულს. იცი რა მაინტერესებს? აი ახლა, როდესაც კომუნალურები კიდე იზრდება და ეკონომისტების თქმით, იანვარში კიდევ პროდუქტის გაძვირება უნდა ველოდეთ, ხო? ლოგიკურად, აი რაც წეხან კარგად ახსენი, ჯაჭვი, გაზის, ელექტროენერგიის, საწვავის გაძვირების, იწვევს პროდუქტის გაძვირებას. აი სად არის გამოსავალი? ასე ხომ არ შეიძლება გაუთავებლად ვილაპარაკოთ? ხომ არ შეიძლება გაუთავებლად პოსტონ დაუშვათ ამ ეკონომისტებმა და გაუთავებლად გამოდეს თავრობდეს ეს არზე იმით გითხრას, რომ ყველაფერი ძალიან კარგად არის ეკონომიკაში, დუღილი გვაქვს, მაგრამ ჩვენ რა ამ დროს მოქალაქეებს. აი სად არის? არის რაიმე გამოსავალი იმისა, რომ თუნდაც კომუნალური შემცირდეს, ან ახლა რო ამბობს, რომ პრემიერი ახლა რო გაახსენდას უყოლას, რომ მედიკამენტები ძალიან ძვირია, მედიკამენტების ფასის შემცირება რომ მოხდეს, აი რა როგორი იქნება საქართველოს ხვალინდელი დღე ეკონომიკაში? ა ყველაზე ნაკლებად მომწონს, როდესაც მიწევს ხოლმე და ხოლმე კრიტიკა. ეგ არ არის განსაკუთრებული გამოსავალი, არც არაფერს შედეგს არ იძლევა. ალტერნატივა რო შევთავაზოთ, რა. ალტერნატივაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და სწორედ მუდმივად მაქვს სურვილი და ამ ალტერნატივებზე ვისაუბროთ და მადლობა, რომ ესეთი შეკითხვა დაგვისვით. უპირველეს ყოვლისა, ყველაფერი ამ, ესე ვთქვათ, ზეწოლის, ფინანსური ზეწოლის მოქალაქეებზე და სიდუხჭირის დაძლევისა არის ისეთი, ესე ვთქვათ, პოლიტიკის გატარება, რომელიც პრაქტიკულად ეკონომიკას გააფართოვებს, არა მარტო ესე ცალკეული სუბიექტებისთვის, არამედ მთლიანად მასიურად. თქვენი ეთერიდან აღშირად გვაქვს, ესე ვთქვათ, დასაუბრები და კიდევ ერთხელ უნდა გამეორდეთ, იქნებდა ესე წვეთ-წვეთობით, რა ვიცი, წყლის წვეთი ქვას ხრიტავსო და გაიგოს, ესე ვთქვათ, ხელისუფალმა, ხელისუფლების გუნდმა, რომ რა შეიძლება გატარდეს. რა უშლის ხელს 6, 7, 5 სამწლიანი, ასე ვთქვათ, დავალიანებები, რომლებიც არსებობს ბიუჯეტის მიერ? იმედი აქვთ, რომ ამას ამოიღებენ? თუნდაც იმედი ქონდეთ ამის ამოღებისა, ეგ პრაქტიკულად წართმეული ფული იქნება ამ, ასე ვთქვათ, ცუდგომარეობაში არსებულ ეკონომიკის სუბიექტების მიმართ. და ამაზე მეტი მიზეზი პანდემია, ეკონომიკური კრიზი რა უნდა ქონდეს, რომ ეს აპატიო და ეგრეთ წოდებული ამინისტია გამოუშვა და ფსიქოლოგიურში ჩერჩევითობა არის, იმიტომ რომ ვიცით არ უნდა იყოს, როგორც კი ვიცით, ბევრი ვიცით და შეჩევით რომ აპატიო, მაგიტომ აბა ეს უნდა იყოს მასიური და ყველასთვის. ამინისტია ნიშნავს რომ ყველას ან არავის. და შენ რო შეიძლება განცხადების საფუძველზე, თავის საპატიუნების საფუძველზე რაღა, ეგ არ არის უკვე. აი ეგ არ არის ის, რასაც მე გულისხმობ. ყველას უნდა ეპატიოს და ეს უნდა იყოს საზოგადოებრივი კონსენსუსი, იმიტომ რომ ეს მეორე სხვა დემოლარიზებულ ბიზნესსა და საზოგადოებას, მან ცირე თუ სხვა წარმოებს, უკვე მოტივს გაუზდის და ამ ფსიქოლოგიურ მომენტს დიდი მნიშვნელობა აქვს ეკონომიკის, ასე ვქოთ, ეგრეთ წოდებული ბუმისკენ ბიზნესისთვის. მაგრამ ეს არ იქნება საკმარისი. პარალელურად უნდა მოხდეს ასევე დასაბეგრი მასის ზდისთვის გადასახადების ოდნავი შემცირება ან მინიმუმ პროგნოზირებადის განცხადების გაკეთება, რომ მომავალ წლიდან გინცირებ. შესაბამისად ბიზნესი უკვე განაცხადა, რომ აი მომავალ წელს ეს ხარჯი მექნება ნაკლები და უკვე დაიწყებს ინვესტიციების მიმართულებით, ამის მიმართვას გაბედულად აიყვანს დამატებით მუშახელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მესამე და ჩვენი ქვეყნის აქილევსი, ასე ვთქვათ, ქუსლი, სადაც ხშირად იყვეხნიან და მუდმივად ამაზე ვსაუბრობთ, ეს არის ამ შემთხვევაში სწორედ პროგრამა გახდი მესაკუთრე, აი სულ რამოდენიმე თვის წინ დავამთავრეთ კვლევა. და ნუ ჩვენთვისაც კი მოულოდნელი იყო, ვიცოდით რომ ბევრი ქონება იყო, მაგრამ ფლადამდენი ჩვენთვისაც ეს ხო მოულოდნელი იყო, იმდენ ქონებაზე არის ვთქვათ საუბარი. 200,000 ჰექტარი ურბანული მიწა, 50,000 შენობა ნაგებობით. დამოგიდგენია. აქედან 10,000 დანგრეული. ეს რა დანგრეული, ეს არის დანაშაული. ამ ხელისუფლების, იმის წინა ხელისუფლების, იმის წინა ყველას დანაშაული. მათ შორის საზოგადოების დანაშაულიცაა, რომ სხვა რაღაცებს ვითხოვთ და ამ ჩვენ სიკათერონა ნიავდება, პასუხისგებლობა ვის აკისრია? თქვენ რომ ვიღაცას მიაქირაოთ ფართი და დაგინგრიოს, ხო მოთხოვთ არა პასუხს? ვიღაცას რომ ჩააბარო ფართი, პასუხისგებლობა აიღოს და მასში ჯამაგირზიღებდეს, ხო მოთხოვთ არა? დაახლოებით იგივე მდგომარეობა გვაქვს. ეს ცოტა რესურსია. 65%-ამდე სასოფლო სამეურნეო მიწები სახელმწიფო საკუთრებაში. ტყის 100% წიაღისეული სახელმწიფო საწარმო ები და IP-ები და ასე შემდეგ 800 მეტი, აქედან 800-დან დაახლოებით 50% შეპესე სააქციო და ასეთი ტიპის წმინდა ეკონომიკური სუბიექტია.
ჩვენ მაქსიმუმ მილიარდი გვიჭდება. მინიმუმ ეს რო ხალხს გადასცე, არ ვამბობ აქ იმ მანკიერ მოვლენას პრივატიზებად წოდებულს, რომელმაც პრაქტიკულად სახელი შეულახა ამ პროცესს, როდესაც ფულზე ყიდიან შერჩევითობით, ახლობლობით, ნაცნობობით და ასე შემდეგ და 200 მილიონი შემოვიდა ბიუჯეტში, 19 მილიარდიან ბიუჯეტში 200 მილიონი შემოვიდა, ეს მიღწევა გონიათ? არა, ეს არაფერი მიღწევა არის, ეს არის თვალთმაქცობა და ამით ჩვენ ამ პროცესს სპეციალურად ასე ვთქვათ ვანადგურებთ და დისკრედიტაციას უწევთ. ამიტომ უსასყიდლოდ თითოეულ მოქალაქეზე თანაბრად ამის გადანაწილება. აი ეს მოგცემს ზუსტად ბიჭს და ეს მოგცემს იმას, ალტერნატივა ეს არის. ეს მოგცემს იმას, რომ ჩვენ გვექნება სწორედ ეკონომიკური სასწაულის მოხდენის შესაძლებლობა და ეგრეთ წოდებული ეკონომიკური აფეთქება კარგი გაგებით. და არავის არ გაუკვირდება მე არა თუ ერთ წელიწადში კრიზისის მერე არ არის გასაკვირი 12%-იანი ეკონომიკურს და მარა შემდგომ 7 წლის განმავლობაში სულ ორნიშნა რო გექნება უკვე მართლა საკვირველს ჩაიდენ სერი სოფლიოს მასშტაბით. ეს რესურსი გაგვაჩნია. ეს შესაძლებლობა გაგვაჩნია. მათ შორის ინსტიტუციური ბაზაც მიუხედავად ამდენი კრიტიკისა და ესეთ განწყობებისა, არ გვაქვს ჩვენ მაინც დამაინც ცუდი ინსტიტუციური ბაზა დაწყებული რეესტრებით და სამინისტრო უწყებების მომზადების ინსტიტუციური ბაზა ამის უზრუნველყოფა საყოფად არის მზად დღეს. და რატო არ ვაკეთებს ამის საშუალებას? ეს არ არის 90-იანი წლები, როდესაც ერთი და იგივე ადამიანი შეიძლება სამი პასპორტით მოსულიყო და ვერავის ვერ გამოეუნდა. კომპიუტერების ეპოქაა და მითმედეს ცოდნის დონეც ხარ. აი ეს არის გამოსავალი. თუ ეს ცენტრალური ვექტორი ზოგად გატარდა, მე მინი პოლიტიკები კიდევ შეიძლება ბევრი გაატარო, რომელმაც მოხდეს შედეგი. არ არის აქ ბევრი ჩარევა ამ შემთხვევაში სოციალურ პოლიტიკაში, სოციალური პოლიტიკის მიმართულებით ჩასარევი. უნდა დაანებო, არც შემწეობა გაზარდო ამ შემთხვევაში, უნდა იყოს ისე როგორც არის. ხელი არა ხო ადამიანები უკვე როდესაც ესეთი პროცესი შეიქმნება და ეკონომიკური ფონი თავისი დატოვებენ ამ სიღარიბის ვთქვათ პროგრამებს და გადაერთებიან უფრო ესე ვთქვათ მაღალი დონის საქმიანობაზე. ადამიანმა რომელსაც დაახლოებით 200,000 დოლარის ეკვივალენტი ხონება მიიღო, ან შეძლებს ზოგმა უფრო მეტიც ესე ვთქვათ შეძლოს, ის უკვე ღარიბი აღარ იქნება, თავისი შინარსით აღარ იქნება ღარიბი და მუდმივად მასაც მოწყინდება ამ 4000-იან პირობითად ვამბობ, მაგრამ ალტერნატივა როცა არ არის, მეც რო იყო მეც იგივეს ვსამბი. ამით კი არო ზრახა ვინმეს. მე რო ხედავდე რომ თქვენი თქმის არ იყო ჰალა სტაბილური 400-იანი ხელფასი და სტაბილური ესე ვთქვათ თავის დაზღვევით თასის ბავშვების ესე ვთქვათ რაღაცები ბენეფიტებით სულად ხوار ვარ. ლოგიკური ამნაბიჯი, სარისკო ნაბიჯს არ გადავდგამდი. არც დიდი რომ 400-იანზე და იმ იმედით რომ პერსპექტივაში გამეზდება და შეიძლება კი არ გამეზდო და დავკარგო. და მე თვეები მოუნდე რომ ისევ სიღარიბის პროგრამაში ჩავერთო და ამ დროს ჩემი ოჯახი იყოს მშიერი. მე მესმის საქართველოს მოქალაქეების. აქ არც სიბეჯითეზია საუბარი, არც იმაზე რომ ვიღაცა ზარმაცი არ არის ეს ხალხი ზარმაცი. მიუხედავად იმისა რომ ვიღაცა შემწეობა აქვს, არც ერთი მოქალაქე ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და რატო უნდა ვატყუო მას? ზარმაცი სულაც არ არის, რა? ყველა მუშაობს. ძალიან ბევრი ადამიანს აქვს იდეა რაღაცის გაკეთების, მაგრამ არ აქვს საშუალება. უბრალოდ არ არის სტაბილური გარემო. აი ხა, არ შემიძლია აქ არ შეგეკითხო. აი ეს რაც ხა თქვი, რომ აი ამდენი შეიძლება არის. ა გვალკლეს თუ არა ეს ყველაფერი იმის შანს, რომ თუნდაც სოციალური სახლები გაკეთდეს. აი დავუშვათ ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ სახლები, ის დანგრეული სახლი რომ ისწეს სახელმწიფომ და თავისი ხარჯებით გააკეთოს და იყოს მისი საკუთრება. მე ხო იმ კომუნალურებს გადაიხდის, რაღაცას გადაიხდის და ესეც ხო ბიუჯეტში შევა. როგორც სწორად გავიგეთ ყველაფერი. კი, აბსოლუტურად სწორად გაიგეთ, მაგრამ არ არის აუცილებლობა აქ, რომ ვიღაცას ეს მაინც დანგრეული არის, არაპროფილური შენობა არის. თუნდაც ის, რომელიც ინგრევა. რასაკვირველია, რასაკვირველია ეს ბენეფიტი იქნება, მაგრამ ამ პოლიტიკის გატარების შემთხვევაში სახაზინოს ემოსავლები იგივე დასაბეგრი მასის დიდან გამომდინარე, იმდენად იზრდება, მითუმეტეს ჩაეხსნება ეს მილიარდობით ზარა ამ სახელმწიფო. კი. ზუსტად ამას ვამბობდი, რომ ეს მილიარდი შეგიძლია იმართო და არა თუ ესე დანგრეული სოციალური პოლიტიკა მართლა გააქტიური ღირსეულად. პენსიებს გაზდი, ვისაც ესე ვთქვათ, არ შეუძლია შრომისუნარიანი, იმაცე ღირსეული იქნება ეს ხო? ამის შესაძლებლობას იძლევა. ანუ თავრობას, სახელმწიფოს, ხელისუფავს თავაზობთ, რომ ეს პატარა ტორტი რო გვაქვს, ესე ვთქვათ, ღვეზლის ნაჭერი, ამ პოლიტიკის შედეგად ხუთი ამხელა გახდება და მეორე პროცენტულად თუნდაც იგივე ნაჭერი სოციალური მიმართულებით იქნება ხუთჯერ უფრო დიდი, ვიდრე დღეს არის. მესმის, მაგრამ თუ დაუშვა თავრობამ კიდე არ გაიგო, არ გაატარა ეს გახდი მესაკუთრეს პროგრამა. მაშინ სხვა რა გამოსავალი გვაქვს? რა ალტერნატივა შეგიძლიათ თქვენ შეესთავაზოთ, რომ მოვიდეს იანვარი და როგორც ეკონომისტები ამბობთ, კიდე 15%-ით არის შესაძლებელი, რომ გაიზარდოს ფასები? სამწუხაროდ სხვა
მნიშვნელოვან ალტერნატივას ვერ ხედავ, ხოლმე უნდა დავრჩეთ ბედის ანაბარა პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით, იმედად იმისა, რომ არ გავარეს ეს მდგომარეობა და იმედად იმისა, რომ დამატებით რაღაც რეგულაციებს და ხელშემსრულებელ პოლიტიკას არ გამოიგონებს თავრობა და მინიმუმ ხელს არ შეუშლის მოქალაქეებს ყოველდღიური მოტივების განხორციელებაში. თითოეულ მოქალაქის შინაგანი მოტივია, თითოეული ბიზნესის შინაგანი მოტივია დღევანდელზე უკეთესად იყოს, ან ეს ჩვენი მოწოდება. უბრალოდ ხელი არ შეუშალო და ესეც კი მოგცემს შედეგს, მაგრამ ეს შედეგი არ იქნება საკმარისი, ეს მოგცემს 4-5%-იან ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებელს. უბრალოდ ხელი არ შეუშალო, თუნდაც ამ მდგომარეობაშიც გავალთ ფონს, იმიტომ რომ შეგუებადობაა, როდესაც წარამ არა ცვლი პოლიტიკას და ის არ არის განჭვრეტადი, მაშინ ჩერდება ბიზნესი, მაშინ ჩერდებიან სხვა ადამიანები, მაგრამ თუნდაც ყველაფერს აქვს თავის შემგუებლობა, ალღოსაღება ქვია ამას და თუნდაც ესეც რომ დატოვოს, უკვე მისდამი შემგუებლობა ხდება და რაღაცას რაციონალური ადამიანი ყოველთვის მოუფიქრებს და შესაბამის გვექნება შედეგი, მაგრამ ეს ის შედეგი არ იქნება, რომელიც ადამიანებს და გვაკონფილებს და რომელიც დააკმაყოფილებს მათ შორის თავრობის წევრებსაც კი და შესაბამისად ეს ის შედეგი არ იქნება, რომელიც ოდნავაც დაგავაახლოებს წინ წასულ ქვეყნებს, ან მე არ ვამბობ პიკში მყოფ ქვეყნებთან, საშუალო დონის კეთილდღეობის მაჩვენებელ ქვეყნებთან ოდნავაც მიგვაახლოებს. არამედ ეს ეგრეთ წოდებული გარღვევა დროში და ეკონომიკური ესე ვთქვათ კალენდარში ჩამორჩენა, ნახევარ საუკუნიანი ჩამორჩენა გვაქვს. ეს ოდნავაც არ შემცირდება, თუ ასე მდორედ მივყევით. შარშანდელზე უკეთესი იქნება მომავალი წელი, იმის მომავალიც, მაგრამ იმდენად მცირე ტემპით იქნება, რომ აი ეს შედეგი ვერ წარმოიქმნება. ჩვენ არ შეგვეტყობა მოქალაქეებს. აი ზუსტად ეს არის პრობლემა. იყოს ეს ყველაფერი ასახული. ახლა ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აი ძალიან მაინტერესებს რა არის ამას წიათ უსმენდი ეკონომისტებს და ხომ არ გაგვეშვა იაფი ფული ეკონომიკაში? ეს უფასო ფული მახსოვს დაუშვათ, რომელიც თვალით არ გვინახავს, მაგრამ ეს იაფი ფული რა არის? რამე ტერმინია თუ? იაფი ფული, ნუ არის უფასო ფული, იაფი ფული ტერმინები შეიძლება, იაფი ფული ქვია, როდესაც ფულს, რომელსაც ღებულობ რაღაცას, თქვა საქმიანობისთვის, მასზე ეგრეთ წოდებული სარგები ან პროცენტი გადასახდელი გაქვს ძალიან მცირე. ვერ გაუშვებ ამას. თუ ესე პირდაპირ ადგები და ბელფილს გაუშვებ, სამაგერ ფასები გაგიქცევა და 50%-ზეა ინფლაცია. მეორე ხრი, როგორ გაუშვებ? შერჩევითობით? შერჩევითობით გაუშვებ, მაშინ რატომ და მიიღოს რამაზგერიან მაეს იაფი ფული და რატომ არ უნდა იყოს გადავეს და ქალბატონმა ქეთი. აი მას ექნება ადგილი და ეს იქნება პირდაპირ დამანგრეველი სისტემისთვის და ამას ვერ იაზრებენ, ამას ვერ უყურებენ. და როდესაც ესეთი სისტემას დანერგავ, აცილებთ მერწმუნეთ, პოლიტიკური შეხედულების გამო, ფალისფერის გამო, კორუფციის გამო, ვიღაცები მიიღებენ ამ იაფულს, ვიღაცები ვერ მიიღებენ, მაგრამ საიდან მიიღებენ? ისევ ჩვენს ხარჯზე, ისევ ხაზინიდან. ბიზნესს თუ ფული აქვს, მაშინ ის საბაზრო ფასად გასცემს, ხო? ანუ ისევ ბიუჯეტის ხარჯზე იქნება და ეს არის აბსურდი. იაფი ფული შეიძლება მხოლოდ ბუნებრივად შეიქმნას. და აი ბუნებრივად რო შეიქმნას, ამ ქვეყანაში არ არსებობს ალტერნატივა, ცოტა ისე გამოდის, რომ მუდმივად პედალირებ, ესე თქვა, ამ ქონებაზე, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ საფონდო ბაზარია, ქონების კერძო საკუთრებად ფორმირება იწევს საფონდო ბაზის განვითარებას. აი საფონდო ბაზის განვითარება არის თავარი უზრუნველყოფი იაფი ფულის, ამიტომ კონკურენციაში შედის შესაბამისი, ესე თქვა, საფონდო ბაზარი ბანკებთან და კონკურენციის პირობებში ისინი იწખებენ უფრო დაბალი და დაბალი, ესე თქვა, ამიტომ ბანკმა არ მომცა 16%-იან ისე ხი, აგერ ვიწખებს ააქციოზე აქციების იმას და აგერ 9%-ად იქიდან ამიღე პირდაპირ თქვა ხალხიდან. შესაბამისად ეს კონკურენცია უკვე ეკონომიკის შესაძ გამოსადეგია და სტიმული არის სწორედ იაფი ფულის შესაძლებლად. სხვაგვარად იაფი ფული ვერ იქნება ქვეყანაში, არ იქნება ის, რომ შენ იაფი ფული დაარქვა და თუნდაც 5 წელიწადს გქვა ადრო, ესეც ხვის ხარჯზე იქნება, როგორც გააკეთეს დეველოპერებთან მიმართებაში, როგორც გააკეთეს შენებლებასთან მიმართებაში, რამაც ეკონომიკურის და აი მე რო ვთქვი, რომ სამთავრობო ჩარევით, ამან ეკონომიკურს დაზე მოახდინა ზეგავლენა, მაგრამ ვის ხარჯზე? ჩემს ხარჯზე, რომ შენ ვიღაცას უპირატესობა მიანიჭერა, რომ დაუფინანსე. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ მან მიიზიდა, ესე თქვა, შესაბამისი სახსრები, მაგრამ ეს მიზიდული სახსრები კრიზისის დროს ის სახსრებია, რომელიც შეიძლება მე სხვა რაღაცაზე გამეწე და ის სხვა რაღაცა დავტოვე კლიენტის გარეშე და ამით სხვა ეკონომიკის სექტორები ჩავდება. შეიძლება ის სხვა რაღაც უფრო პრიორიტეტული. ბუნებრივად შეიძლება პრიორიტეტული ყოფილიყო, იმიტომ ადამიანები ყველაზე კარგად ხვდებით, როდესაც გარეგანი რაღაც სტიმული ზედმეტი არ გვაქვს, რა არის პრიორიტეტული? მე მქონდა პრიორიტეტი, რომ პირობითად ბავშვი მყოლოდა და დაუშვათ კერძო, ესე ვთქვათ, სკოლაში და ეს იყო ჩემი პერიოდი განათლებაში, მინდოდა ინვესტირების ჩადება და ასე გათვლილი. მაგრამ ისეთი კაი რაღაცა შემომთავაზეს 6%-იანი სუბსიდირება, ჩემი ესე ვთქვათ გადასახდელი პროცენტისა. Ну, кай, ისევ ესე ვთქვათ, მოდი იყოს ეს ბავშვი ესე და მიმართე ჩემი ფინანსები იქით. შესაბამისად, ამით საჯარო სკოლასთან მიმართებაში იგივე კერძო სექტორი დავთქუნე, ესეთი მაგალითი მომყავს. კაი, ეს არ არის ესეთი მაგალითი, თუნდაც ნებისმიერი სხვა იყო, ამით შეიძლება მქონდა გათვალისწინებული სხვა რაღაცა. თუნდაც დასასვენებლად ჩი და ტურიზმის თვალსაჩინო. ეს მოაკვდა სასტუმროს, ეს მოაკვდა ადგილობრივ პროდუქტიას და ამით პრაქტიკულად ის ფინანსური რესურსი, რომელიც ჭარბი ნამდვილად არ არის კრიზისში, ესეც მოხვეტეს და პრაქტიკულად შენებლობის სექტორში გადაიტანეს, რომელიც ისედაც თავკომბალა, როგორც ეს ვთქვათ, საქართველოს არსებული საბანკო სისტემა და მას ამ ტიპის ესე ვთქვათ მიდგომა
არ ჭირდებოდა. სხვის ხარჯზე, ხალხის ხარჯზე, გაცილებით უფრო სწორი იყო თუ აკეთებ ასეთ რაღაცას ან ყველასთვის, ან არავისთვის, იმიტომ შენ ვერასდროს ვერ განსაზღვრავ რა არის პერსპექტიული და რა არის პრიორიტეტული. პერსპექტივაში ასე თუ იფიქრებდნენ, არც ავტომობილი არ გვექნებოდა, არც მობილური არ გვექნებოდა და არ ჩავდით იმ სატრიალო მობილურს, ამიტომ ფაქტიურად ესე გამოვიდოდა. ამიტომ ძალიან ძნელია ხელისუფალმა და თუნდაც მას აი მაგარი ზგო ტვინები ყავდეს, იმათ მაგ ყველაფერი განჭრიტონ, იმიტომ აქ დგას საბაზრო მხარეს მილიონობით ექსპერტი ყალებში, რა თქმა უნდა, თავის ტყავზე რო ხდება დღეს აი რო პამიდორ ზედმეტი დაადო და რო არ გაიყიდა 3 კილო მორჩა, მომავალ დღეს როგორი ფასი უნდა დაადოს თავის ტყავზე რო გზნობს და მეორე მხრივ კაბინეტში მსხდომი ადამიანები, რომლებიც ალბათ სამ წელიწადში ერთხელ საახალწოდ ისეთ ბაზრობაზე არ გავლენ, ალბათ გიპერმარკეტებში. აი სწორედ ეგ არის და ის პოლიტიკა ამ შემთხვევაში ვერ იქნება რეალობის ამსახველი, ამიტომ მაქსიმალურად ისე უნდა გააკეთო, რომ ეს ეგრეთ წოდებული სტიმული და შესაბამისი გარკვეული სხვა იმპულსები ქვემოდან მიიღო და არ მოახვიო ზემოდან, ამიტომ ზემოდან მოხვეული იმპულსების შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის მივიღეთ ნეგატიური და უარყოფითი შედეგი. არა და ეკონომიკა ზუსტად ის სფეროა, რაზეც მეფიქრობ, რომ თვითონ ხალხსაც უნდა ჰქონდეს რაღაცა პრეტენზია, რაღაცა მოთხოვნები უნდა ჰქონდეს და აი ყველაფერზე რომ გარეთ გავდივარ და ყველაფერზე შეგვიძლია პროტესტი ჰქონდეს, რატომ ყაც არასოდეს არ გამიგია სოციალურ საკითხებზე. ახლახანს იყო თუ არ ვთქვი საწვავზე და ისიც აქცია ჩაიკარგა, ზოგი მივიდა, ზოგი არ მივიდა და იქაც ფლატ სწორი აქცენტი კარგი იყო, მოთხოვნები იყო, მაგრამ თაც სწორი აქცენტირებული მოთხოვნებიც არისო. ნუ ზავნახეთ ხელისუფლების პირობებში, ძირითადად პოლიტიკში ნახეთ, სხვა გადასახადებს ვერ ძლიან, იმიტომ რომ კიდევ კაი რო გვაქვს თავისუფლების აქტი და ის არ იძლევა რეფერენდუმის გარეშე ამის და რომელი ისკო ჭკუათ ყოფილი მოქალაქე დათანხმდება გადასახადის გადახდა. არის ერთადერთი აქციზი დარჩენა და მიაწვნე ამ აქციზს და შესაბამისად მივიღეთ შედეგი. შედეგიც გვაქვს. ინფლაციური პროცესიც გვაქვს. აქციზის გაზარდები გაიზრდება, აბა რა ისაა? პლუს გვაქვს მონოპოლია. და მონოპოლისტი იმის მონოპოლისტია, რომ თავისი მოგების მაქსიმიზაციას ახდენს ყველა არსებულ ისეთ სიტუაციაში და მონოპოლისტი იმის მონოპოლისტია, რომ ასევე ლობიყავს საკუთარ ხელისუფლებაში. მედიკამენტების ბაზარი ახსენეთ. მედიკამენტების ბაზარზე შენ ხელოვნური რეგულაცია, ფასის ზღვის დაწესება, ესე იქნება ყველაზე დიდი ნაშაული, იმიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ ხარისხიან მედიკამენტებს გავდევნით ბაზრიდან და ჩვენს ისედაც უქონელ მოქალაქეებს დავტოვებთ იაპ, მაგრამ უხარისხო მედიკამენტების წინაშე. ამიტომ ბაზრისგან თავისუფლება არის ყველაზე მთავარი. როგორც ხედავთ, პერიოდში ის ინდივიდუალური აქტიაქები ჩაიკარგა, გადნა, გაიწოვეს, შეჭამეს ამ მონოპოლისტებმა. და როგორც კი შენ ამას დაუშვებ, აგერჩო. არნიშნავს აქ შენ ხარისხზე კონტროლი მოადუნო. ხარისხის კონტროლი დატოვე, მაგრამ მიეცი საქმიანობის უფლებას, შექმნენ ისეთი ალგორითმებს მარტივად, თუნდაც ელექტრონულად იყოს შესაძლებელი. აგერ გადავა, ვინც ცოდნე იყო თავის დროზე ფარმაციაში, თუნდაც მეზობელი თურქეთიდან შემოიტანს უკეთესი ხარისხის ისე ვთქვათ მედიკამენტებს და გაცილებით ხო ვიცით, არა, ყველანი ამ ქვეყანაში ვარ და გვაქვს რაღაც მიმოსვლა, ინფორმაციას ვცვით, ყველა ექსპერტი არ არის, მაგრამ ერთი და იგივე მედიკამენტი გაცილებით უფრო ხარისხიანი, ერთი და იგივე ქვეყნის წარმოებული, თურქეთში გაცილებით უფრო ნაკლები ღირს პირობითად ვიდრე ჩვენთან. ხო უნდა მიხვდეთ რომ ეს მონოპოლი ის პრალია, ან რაღაც საბაჟო სისტემა არ გივარგა მაშინ და შენ რაღა მაინც და მაინც ზღვარს უწესებ, რომ ხარისხიანი პირობითად მომ ანალგინის ნაცვლად ისეთი ანალგინი შემომედანოს, რომელიც ფაქტიურად იყოს მე უკუჩვენების მომცემი და ამიტომ ეს არის ძალიან სათუთი თემა. აქ პირდაპირ ჩარევა საფასო კონტროლის თვალსაზრისით ეს იქნება დანაშაულის ისე ვთქვათ ტოლდიტი. დანაშაულის ტოლდიტი იქნება, რომ ეს პირდაპირ ნეგატიურზე გავლენას მოახდენს პირველ რიგში მოქალაქეებზე და ბიზნესის ნაწილში ეს არ იქნება სასარგებლო და ბიზნესი, რომელიც ამას დათანხმდება, ეს ნიშნავს იმას, რომ სხვა მხრივ უკვე რაღაც ბენეფიტს პოულობს ხელისუფლებისგან და სხვა მხრივ ამოიღებს ამას. სხვა რაღაცეებში ამოიღებს ამას და შესაბამისად საბოლოო ჯამში საზოგადოება და ეკონომიკოს დარალდება ამიტომ. მოკეთ არც ისეთი იმედის მომცემი პროგნოზები გააჟღერე, მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი წელია ვუძლებთ ამ ყველაფერს, როგორც ხვდები, არც მომავალი წელი იქნება ესეთი ძალიან ვარდისფერი და ალბათ დრო არის, რომ თუნდაც მთავრობამ, ეკონომიკურმა გუნდმა, მენეჯმენტის გუნდმა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ჩვენ ადამიანებმა ცოტათი მამინც ამოვის უნდათ და უბრალოდ ელემენტალური ხვალინდელი დღის გათენების არ გვეშინოდეს, რომ ხვალ რა ვაჭამო, პური მაინც როგორ უყიდო ჩვენ შვილს. მადლობა რამაზ, რომ იყავით ჩვენთან. ჩემი სტუმარი იყო რამაზ გერლიანი, ეკონომისტი, ეს იყო გადაცემა თემა. მადლობა რომ გვიყურეთ.